ce vinda kitkhot tken iqavit tsasuli Genevis molaparakebze damkvirobli statusi tamjamat tu arzdebit iax ai rogor shepasebas da randomnat ra protsesi aris rogor shepaset tam protses ushualot esrebodit tken pirlat da randomnat aqs perspektiva am formats dedi madloba motsovistvis chevdi patevia de jurnalistan urtetoba magam, dacă hotul e vara, ar să arunce un alt set de bază, imagine ar fi de buleba, s-a tot, s-a zgodit niciun sac teme, s-a chetrebze, s-a ubarida, șurnal set s-a șol, s-a zgodit bismi va tot, hola, uțele bili informația, magam dres, cum e cu înțina și var, rogurț, ministrul bis candidat, și s-a bamisat de ce mi se trebuie, arică vă rogurț, taurobis, se trebuie, dar ar experti, s-a specialisti, s-a politologi, s-a numele partii, s-a euris, da, am tom, Divina Jacket Taro Barar Sebox, Arčabokali Bebula, da, Dambo Sakit Hishe Araris, Šeđerebuli, Amtom, Beu Sakit Hebze, Romasme, Kapi Čamokali pozicije, Biga Mačine, Pedat Me, da, Arasebox, Kitho, Konflikte, Biskaršem, Romear, Kondes, Pasuhi, Tauševika Webdi, Pasuhi, Biga Cebaz, Imtoro, Sukue, Arikwe Brogo Taro Bis pozicija, Tuca, Jacket Taro Basan, Šeđerebuli Arada, Šeleba, Beurma, Čema pozicija, Kune Brivat, Ganica, Dus, Korektire Bas, Hoasko, Sam Ministru Eptan, Šeđerebis, Kuya, Regim și mi-tu vedeți că coaliția lui Taroba e cineva, scos o politică cu zale, bistra, omad, gele, bia, e cineva, Taroba și Saba Misad, s-a cerut că oveli, temis, oveli, poziții, zalian, capioda, s-a sahas, șegere, bada, șegere, bada, s-a zgodit, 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 Arșeu Gerdebit, am cuant Hemebzit, Rogor, va pirept, amatul imartulebit, mușeobas. La ce hebat, când kitroasă, mi-am martat gahti, cerevași, es, nico, informaci, raformat, itaz, dres, mi-am dinari obs, mușeobat, zvâl, sa da, halta, rubeb, șoris, anu, sakmebis, gada semis, sakmebis, gada barebis, režim și, da, pirulic și, Sagrosa cu Samisos Moadgile, Minaidan, Sergia Panazi, Minaidan Isaris, Samhuan, Sagrosa cu Samisos Mihaus, Genevis, Pormaci, Sakatolos, Pozițiebi, am tom misi Moțoevit, da, reintegrații s ministris Moadgile, Irakli, Pochidis, Mitsoevit, Mimitsoevit, da, Chaverte, Mimire Monatilova, Genevis, discuție și. Mace, ce se moe holat, holaperi, gadat semis, Pormaci, Tvilișii, Miusului Cavida, Moi colat, magram, mengoni upro seriozul, tava mi-a bici gadat ges, chamtis procesi da, tutor machoine, turahteba, polapeli, caru ara, zelot chiar dam to obes, mati poziție bisar, a ce se va cate cineva și da, ce se vixe vitare, tutor mu se sa șoleba, e sa șoinerii nimuși, magaliti, rom, martla, sunt taurobeb șoris, ahalda zul taurobeb șoris, tan mi din Europa, tanam șoluba, da, sakvebs gadat sema, mi dis guspela da gulahtilat. Genevidan, Hola Zedis, Abecleba, Chamovitane, Sored, Cartul, care s-a luptat pe bit, atât paradoxul lui Daikos, Hola Zemete, informația mea vine Madgan, ori drevica pe Geneva și, de pe Irvul Dras, Conda Sored, Cehodra, Sakatolos, delegația asta, uite, odia se, tu se oficial luat Arcuia, formul Arcuia, Sored, Batul Serica Panazis, Irak Pochidis, Gardamisa, Austria și Sakatolos Elcis, Pata Capridașului, Stan, Urtetobit, Geneva și Sakatul Special Aromat Genlis, Shalva, Tsiskarașului, Stan Urtetobit, da, mi-am cinea rom, cu Zalia Sasargebulo și cu Drebit, Zalembe poziție Ebze, Romule Bitsik, Kanihileba, Complicus Mortul Kanihileba, dar am razdeț am din Hans, Pasuhe Biarconda, Rogus oponent, Rogus opoziție, Aromat Gen, Rogus expert, da, Mudivat, vezi, de Pasuhe, Turat, Oixeba, Hensuple, Basetuise, Mi-a venit în general și mi-a venit în general și mi-a logica sa ca tot taurobisa, tu cu ca cu mima vali taurobis, da, mi-a venit argumente bine, romet gaumat geba, meda, ce sunt colegi, sa te momoloși, ce e strategia, ca urmar tot. Scoam hrime, genul format de bersu, vreau să vă uit cu imitorul, ce sunt umbratul lui Havit, este sa cu dahorul și cu drebia, nică arientana ta ajută marebi, da, i că haravitari, harebi, ar mod genul iararia, nică o la Monatile, rogus expert, ise monatile obs, i cararis, sunt cuase, cartulim harean, rusulim harean, abhazurim harean, osulim hare, oela formalurat armadgenen, tavis taus. Da, amitom, i că vergan sa zgurav, tu și le baseit cuase, romeli poziția, aris visi, într-o gahși și atruvași, individebi, gamohate, tavis poziție, a garazul gosarul de cosme, vermiu se ceptasul plebasă,
შევა პასტი იქნებოდა პროცესი, თუ სტუმრად ვიყავი მიწოული. როცა როგორც იქნება ოფიციალური პირი და უკვე მე თვითონ ვიქნები არ მიწოული, ან და უკვე ჩვენი სამინისტრო იქნება მიწოული, უფრო მეტი თავამაც შეგვიძლია ვილაპარაკოთ. ოფიციალურად არსებობს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება, რომელიც დევს მათ ვებსაიტზე და იქ შეგიძლიათ გაეცნოთ უკვე საქართველოს სახელმწიფოს ოფიციალურ პოზიციას ჟენევის ბოლო 21 რაუნდის შესახებ. Ბატონო პატა, ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით ისევ კარასინმა განაცხადა, რომ შეხვედრა იყო რბილი და კონსტრუქციული. თქვენ როგორ შეაფასებთ მის ამ განცხადებას და რა საფუძველი შეიძლება ქონოდა? მინდა მე ვიყავ მხოლოდ ერთ შეხვედრაზე, დავეთანხმებოდი კარასინს, რომ იმიტომ ნამდვილად არ იყო დაძაბულობა განსაკუთრებული. მე ხა ძალიან ბევრ მოლაპარაკებზე ყოფილა ზოგადად. ბოლო მთელი 20 წელიწადია მუშაობ კონფლიქტების სფეროში და ამ პერიოდში საკმაოდ ბევრ შეხვედრებზე ყოფილვარ, მოლაპარაკებებზეც მათ შორის და შეიძლება შეხვედრაში დაძაბული და შეხვედრაში ძალიან ძიმედ მიდის ხოლმე მოლაპარაკებები. ამ ფონზე, რასაც ჩემი გამოსვლებიდან მაქვს მიღებული, ჟენევის შეხვედრა იყო საკმაოდ მშვიდი, წყნარი და კონსტრუქციულიც კი. ჩვენი პროგრამა გაწერილი არის ქართული ოცნების პროგრამაში, რაზეც და ძირთად მიმართულებები არის ის, რომ ჩვენ უნდა აღვადგინოთ ქართულ, აფხაზურ და ქართულ ოსური ურთიერთობები, დიალოგი. ჩვენი მიმართულებაა, რომ აღვადგინოთ ნდობა ამ ხარეებს შორის და ამით დავცეთ ტემპერატურა საქართველოს რუსეთ შორის ურთიერთობებში, რაც არსებობს. იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხაროდ საუბედუროდ საქართველოს უკვე მიმავალმა ხელისუფლებამ პრაქტიკულად მთელი ყურადღება გადაიტანა საქართველოს რუსეთის ურთიერთობებზე და ჩააბარა ეს რეგიონები, აფხაზური და ოსური მიმართულებები ჩააბარა რუსეთს და დღეს რუსეთის სრულებით განკარგავენ ამ ტერიტორიებს, გარდა იმისა, რომ მოახდინეს ოკუპაცია აგრესიის შედეგად და შემდეგ აღიარეს აფხაზეთის სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა რუსეთის მხრიდან, გარდა იმისა, ისინი სრულად აკონტროლებენ ამ ტერიტორიებს, მოსახლეობის ნებას და შესაბამისად ეს ჩვენც მიუღებელია. ამიტომ ჩვენ ძირითადი მიმართულება არის, რა თქმა უნდა, განახორციელოთ ისეთი ნაბიჯები, რაც მოახერხებს აფხაზური და ოსური მხარეების შედარებით ჩამოცილებას რუსული პოზიციებისგან, მათ მივაინჭოთ მეტი სუბიექტურობის განწყობა, ანუ მათ მიქონდეთ საშუალება თვითონ დაიცვან თავისი პერსპექტივები მოლაპარაკების ფორმით, სხვადასხვა ფორმებით. ეს არის, რა თქმა უნდა, ძირითადი მიმართულება საპროგრამო. თუ როგორ გაკეთდება ეს? ეს არის სწორედ უკვე ახალ მთავრობასთან კონსულტაციების შედეგად გაკეთება, ამიტომ მე ვთვლი, რომ ჩვენ დღევანდელ შეხვედრა ცოტა ნაადრევია, იმიტომ რომ ჯერ კიდე ბევრი საკითხები შესაძლებელი არის სხვადასხვა სტრუქტურებთან. ჩემი სამინისტრო არის უნიკალური სამინისტრო, ეს მითქვია კიდევაც თავისი ფორმატით, ამ ტიპის სამინისტროები სოფლიოში არსებობენ, მაგრამ ყველა არის უნიკალური ფორმით, რომ ჩვენი სამინისტროს წარმატება, ჩვენი ტიპის სამინისტროს წარმატება არ არის დამოკიდებული მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობაზე, საქართველოს კონსტიტუციაზე თუ შიდა ქართულ კონსესუზე. ანუ ამ ტიპის სამინისტროების წარმატება დამოკიდებულია მოწინააღმდეგე მხარესთან გაკუწილად პოზიციების შეჯერებაზე, კონსესუსზე და ჩვენი მოწინააღმდეგე მხარე შეიძლება ჩვენის არ მარტო ოპონენტი, არამედ მტრული განწყობაც კი აქვს საქართველოს მიმართ. ეს არის პირველ რიგში აფხაზური და ოსური მხარეები კონფლიქტის და რა თქმა უნდა რუსეთი, რომელიც არის ოკუპანტი სახელმწიფო საქართველოს მიმართ და შესაბამისად ამ კონფლიქტურ მხარეებთან ურთიერთობა არ იქნება დამოკიდებული მხოლოდ თუ როგორ ეფექტურად წარმართავ ჩვენ მუშაობას, საჭირო იქნება მათი თუშლება, ასე თქვას, ინტერესებისა, მათი მოლოდინების შესწავლაც და მათზე მუშაობას. ამიტომ ვინაიდან გადაიდგას საკმაოდ კარგად აწონული ნაბიჯები, საჭირო არის ჩვენ სამინისტროს წიდოს თანამშრომლობა საქართველოში არსებულ ყველა დაინტერესებულ ძალებთან. ეს არის სამინისტროები, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს არის პროკურატურა, ეს არის ტოლთა და განსახლების სამინისტრო. ეს არ შეეხება შიდა საქმეებს, გარდა ამისა საგარეოდან ჩვენ კონფლიქტებს აქვს საგარეო ნიშნა, თქვია, მიმართულება სერიოზული, საჭირო სერიოზული კონსულტაციები, მუდმივი კონსულტაციები საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და თქვია ევროპასთან ინტეგრაციის სამინისტროსთან, რაც შესაბამისად ძნელია დღეს ვილაპარაკოთ ჩემი მხრიდან ნაბიჯებზე, როცა ამ სამინისტროსთან შეჯერებული არ არის ჩვენი პოზიციები. აი ამაზე იქნება ამ პოზიციაზე დამოკიდებული, როგორ აეწყობა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა ახალ მთავრობას შორის. მე არ ვაპირებ, არა, ქვია, მე აბსოლუტურად თელ პასუხობდი, მაგრამ მე მგონი, რომ ჩვენ როგორმე უნდა
davan, cu argie chebat, spirit, maga, sacatu, cartul s-a zgomot, șia, dismis homero, lauro mai zganat schada, abhaze mai zganat schades, ose mai zganat schades, ce cartul mai zganat schades, nu are gocnia, anu, ganat schade, bebit politic, argeți deba. Lauro mai zganat schada, es sa interesua, magam, ce tu zganat schotiara, ce tu zganat schotiara, ce tu zganat schotiara, ce razganat schadept. Tu ganat schadebe, ce avasak, arciun argo, ganat schadebe, bis, tu isa, cu arciun, arciun argo, tu ganat schadebe, psi. Ganat schadebe, politica, ce teba, politica, ce sakmebit. Ho, am tot pasul control. Lavrov este ganz hadeba, s-a interesat, gazatul este nebelia, magram, naclebat, angarj, gazat sevia, rusa, ce se guzlie, ganz hadeba, ganz hadeba, tu pasul hot, magram, la stavorie, ganz hadeba, sakmevi tu pasul hot. Am tot rogos, ia halta roba, taiesc, mușobas, ce e colau na hot, ce e gadat, gata, concretul na bijeps, ritat, am tipis ganz hadeba, bi. Nu, sunt haia și gamoi kideba, dar mi-am gândit rom, mai ce aravar, mohre rom, ce un ganz hadebe bis doneze, condes, virace eptana, nu tietoba, anda, mati poziție și paseba. Ești iar politicul se mi-e ca câte un ganz hadebe, dar o să-ți zgomot și mi-e ca și la zambe un ganz hadebe, mi-e smenia, dar mi-e uriaris, am ganz hadebe su șemdec, ca câte un nabijebi, rome zalia și iată ți-na am de geba, are tanhme, are mată. Mă duc în țară de beptan. Am să peroși, mai țin, să mă zgamus leba gamacinia, rata zale, narav gelde, rota viga să arăt ganța de beba sacetips. Da, ceau toaloro, e ganța de beba, ce de beba, sa ta mere, ca gat șeputos, tavisi, nabijebi, romi, tu poși și tu, poși să interesu, da. Mi s-a rebiscia, vidre, mă țin, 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 bat, ca te bulgan ța de beba. Hoda, mă gândesc, ghitare, tu, cocot, nabijebi, zumul de vila parocumet, că s-a mers, ministre, ptan, da, mere unde ghitare, petki, am arătat la parocumet. Nabijebi, ce tu s-a snobil, mă gândesc, ho. Ho. Ministrii arăvar. Ho, da, modi, s-a tșcarupt. Ce-i să mergă, holaz, iulie, o ce-i să mergă, rom, mergă, armovolt, cota, și-a hodrazit, zgai, greb, da, zan sudat. Mi-orem, hreu, tu e lupru adri, da, niște, ce-i hodra, vidi, s-a cerut, ce-mi azrit. Mitoro, ger, tu rames, tu sadme, sisra pe ara, s-a cerut, s-a tot arătat, cum modi, s-a cașut, s-a modi, ce-i droara, gua, tu e tșcarupt, am asta, vreau să tu sadme, sisra pe ara, s-a cerut, e sara, s-a cerut, competitiv, s-a gorebaș. Ovel, nabiji, ca tu n-ai țonda, ai țonos, unda, riscăm îi gătul îi jos, ședereul îi jos, coelam, carestan, jepirul și sacatul și gînda. Mere săi tășoare sto doreze, cei partnereptan, şemde gădeit gas nabiji, şemde cu şemotul bolii, am de efectul gădeit gas nabiji. Anu coveli nabijiz gădat gba, metu trei situaze. Vătșade, răgătă nabijiz gădat gba. Zeho, sunteți de ertic cu ertic adre mai sunteți cu zătca bolii, am nabi tu pro adre. Nabijize mușaoba, și gînd cu lorepșida, sunteți de ertic ertic cu dacă de ba mere rata, am nabijiz sistori jos, cărgată. Danahuli, șepasebul de ședeg nabijebze la panacul. Anu, bevri, economicul sacet hebis mortule bita sacet romușoba, humanitarul sacet hebis mișulovanie mușoba, socialul sacet hebis mișulovanie, satașurso, organizația tataram șoloba sacet ro, quella etmaneci damu, gada muliaris, zalian bevri temebi. Amitom, meș, tamama, ce mitueru, martovi, otaxiera, ne bisem cu tagantan. Sal tamama, ce mulie, githrată, tu rana bijebze și lebecos la paraki. Magar, roca, cuen, ama tacticura, zandidim și olubac, rodis rasitui, da gada dacă n-a bijda, ghisimenen, moci n-am de gebi, problem ce leba mere, simstrepat, iseti n-a bijgi gada dacă organe italon, șeni n-a bijgi, mi-artul este oradrom, magalitad, sajarot unde e cu asisa, ger, tuton, tauroba și tacticura, ce gere buliara. Amitom, tel gusvolut, ge unebitro, raise, ristipa, si meșemez, logos expert, tamamat, adre, me veharut, ia masa drogos ademeni, momovali ministri, mitro, ramcarul, da, ger, ce gere buliari, cu staroba asta. Ucve i kneba gagebul lucru taurul poziția. Rasina nu s-a șesarăba. Atât mi s-a dat la un par de gratat. Ise o arambă cu arom, harebat aghiareba. Are scris ori n-am. Rasina, harebat aghiareba. Ce nu da? Rogoțki, ce-n? Rogoțki, ce-n? Mi-a dat sacmebis gadat hoetas, ai nabijebis gadat bas. Ce este tipul pirului și mi-a dat hratrom, imis gakete, bariza keteba, ce leba, șetahmebis gareșe, unda gava ketu, șetahmebis gareșe. Dacă mă uit, ahali, helicu pleba, ahali, helicu pleba, maximum doar ce rost, cel soplios, pirului și rata, mă uit, povost, dobam, soplios, mi-a dorit să-mi cerem, ce rost, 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 da, parsu cerem rom, ocupire bule, teritoriul de sacir, de ocupație. Amitom, isim da mihnu rost, sacatul scrozul, ahal, zazda, ahal, politica zda, da? Amitom, ce n-ar gândi, rom, el a pierdut și-au tahnet, moci n-am de gheharis. Amitom, risi, gheharis, ce leva, sau hrivat, unde gheharis, sau hrivat, Israel s-a cadus interesul de gamul din Aria. S-a cadus halhma, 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 s-a cadus hal
აშკარად უთხრა, რომ მიხედეთ საქმეს ჩვენ მაქსიმალურად გენდობით თქვენ. ქართულ მოწოდებამ კომპეტენციების მორთულებით დობა გამომიცხადა მე. Ну, გამომიცხადებს პარლამენტის სხდომაზე ნახავთ ჩვენ, მაგალითად თარობის ჩამოყალიბება. Ну, იმ მიმართულებას რაც ვლაპარაკობდი მე, ამას უცხადებს დობა საბოლოო ჯამში ქართული ხალხი, იმიტომ რომ ქართული ხალხი დობას უცხადებს ოცნებას და ოცნებამ დობას მიცხადებს მე. შესაბამისად, მაგ სრული, თქვათ ასე, პასუხისგებლობა და სრული ლეგიტიმაცია განვახორციელოთ იმ მიმართულებით ნაბიჯები, რაც ვლაპარაკობდი წლების განმავლობაში. საჭირო უკვე დეტალებზე შეთანხმება, ნიუანსებზე თუ როგორ როდის განხორციელდეს ესა თუ ის ნაბიჯი. მხარეებად მე ვთვლი რომ თუ ჩვენ უნდა ველაპარაკოთ სოხუმს და ცხინვალს და ამას მოითხოვს მთელი მსოფლიო, ამას მოითხოვს ნატო, ამას მოითხოვს ევროკავშირი, ამას მოითხოვს ამერიკის შეერთებული შტატები, ყველა ელჩები ყოველთვის ხალხს უსვამდნენ ამას. ამას მოითხოვს რუსეთიც. რაღაცა ჩვენი პროპაგანდა მხოლოდ რუსეთზე ლაპარაკობდა. Тамсо лапаракобда НАТОзе, Еврокавширзе, Евросабчозе, ქვია ეუთოზე, რო თქოს ამობდე რომ უნდა გახვიდეთ პირდაპირ კონტაქტებზე აფხაზურ და ოსურ მხარეებზე. Да თუ გავდივართ სოხუმზე და ცხინვალზე, რას ვეძახმემას? აფხაზური რა, ღვინო? აფხაზური რა? ყველაზე აფხაზური სიმღერა თუ რა? აფხაზური მხარე. ყველა ეს არის ჩვეულებრივი აბსოლუტურად სოფლიოში მიღებული სტანდარტი, როცა სტატუსებზე ვერ თანხმდებიან მხარეები, ღებულობენ ნეიტრალურ სახელს, როგორც არის მხარე. ასე ვცხოვრობდით ჩვენ 2006 წლამდე. ყველა ხელშეკრულებას, რომელიც ხელი ჰქონდა მოწერილი 2006 წლამდე, ხელშეკრულებას ხელი ჰქონდა მოწერილი, როგორც ქართული მხარის სახელით ვიღაცა პეტრე, აფხაზური მხარის სახელით ვიღაცა პავლე. და ეს არანაირ აღიარებაზე არის ყოლაპარაკი და არაფერს არ ანგრევდა თუ შეიძლება ითქვას. ამიტომ თუ ჩვენ მივადგენთ იმ დონეს, იმ მიმართულებას, როცა დადგება საკითხი, ველაპარაკო თუ არ ველაპარაკო სოხუმს თუ ცხინვალს, ვის ველაპარაკო? ამიტომ ჩემი ამოცანა არ არის ხვალვე თქვა, რომ მე რაღაცა დადგენილებას ვღებულობ და ვაცხადებ, ვაღიარებ აფხაზურ მხარეს. ეს რაღაცა უვაზრობაა და სასაცილოა. ვიდრე არ დამჭირდება მე სოხუმზე გასვლა და ქვია ცხინვალზე გასვლა, მე ის არც მხარეებად არ მაინტერესებს და არც საფრთხე არ მაინტერესებს. როგორც კი საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, დადგება აუცილებელი სოხუმთან და ცხინვალთან საუბრისა, მე მას უნდა ველაპარაკო როგორც ვიღაცას. ეს როგორც ვიღაცა ან არის რუსეთის მიერ აღიარებული დამოუკიდებელი სახელმწიფო აფხაზეთი, ან არის ჩვენს მიერ მიჩნეული კონფლიქტის მხარე. აწყობს მე აწყობს კი აფხაზეთს ამ შემთხვევაში როგორც კონფლიქტის მხარეს, ჩვენთა საუბარი როგორც მხარეს. ეს კიდე საკითხავია, მაგრამ ჩვენ ამაზე უკეთესი არ შეიძლება რამე მოვიფიქროთ, თუ ჩვენ გვინდა კონფლიქტის მხარეს წერტილი და დავწეროთ. ამიტომ არავითარი ტრაგედია ხარეთ აღიარებაში არ არის მთელი მსოფლიოს კონფლიქტები მოფენილია სწორი ტერმინებით მხარეები. ისრაელის მხარე, პალესტინის მხარე, ჩოტკიპროსის მხარე, კვიპროსის მხარე. ნებისმიერ კონფლიქტი აიღე და ყველგან ნახავთ მხარეებს. სადა სტატუსზე ვერ თანხმდებიან მხარეები? სტატუსზე. ხა ჩვენ გვაქვს ხოლმე ორი ამოცანა. ან უნდა ჩვენ, ქვია, დავყვეთ რუსეთის პოზიციას და ველაპარაკოთ მათ ვითომ დამოუკიდებლობა სახელმწიფოზე, ყოველად მიუღებელი და უშებელია და საქართველოს ამაზე არ წავა არასდროს, არც ერთი თავრობა არასდროს, ან ჩვენ უნდა სხვა გამოსავალი ვიპოვოთ. და სხვა გამოსავალი არის სწორედ ის, სოფლიოში არსებული სტანდარტები, როცა ჩვენ მოწინააღმდეგე მხარეს, ისე რომ მათ სტატუსს არ ვუსაზღვრავთ, მაგრამ გვიდა რაღაც ნაბიჯი გადავდგათ წინ, ჩვენ ამ სტატუსს ვანიჭებთ როგორც კონფლიქტის მხარეს. ანუ ჟენევის ფორმატის გარეშეს გეგმავთ აფხაზებთან და ოსებთან საუბარს. ნუ მომავალში ვამბობ რომ ეს საკითხები ჯერ წინ გვაქვს გასავლელი მთავრობასთან, ამ ტიპის საკითხები. სწორედ ჩემი საქმიანობა 2008 წლამდეც კი იყო იმართული იქეთკე, რომ მუდმივად შემენარჩუნებინა ქართულ აფხაზურ და ქართულ ოსური დიალოგის ფორმატი. და მე მას ვახერხებთ ფოტაშორის საკმო წარმატებითაც ჩვენ ძალიან ბევრი საკმო სერიოზული ნაბიჯები გადავდგით ამ იმართულებით
და გაიხსენეთ უამრავი ჩამოსულები იყო თბილისში სოხუმიდან თბილისიდან სოხუმში და უამრავი მეტნაკლებად წარმატებული ნაბიჯები გადაედგა. თამამად შემიძლია გითხრათ როგორ სპეციალისტი ამ სფეროში, რომ დედამიწის ზურგზე არ არსებობდა მეტად მოგვარებული კონფლიქტი მოკლე პერიოდში, როგორც იყო ქართულ-ოსური კონფლიქტი. 92 წელს ხელი მოეწერა დარგომისის ხელშეკრულებას 92 წელს და 2001 წლისათვის პრაქტიკულად კონფლიქტი ამოწურული იყო, საჭირო იყო რომ იმდროინდელ ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტ ჩიბიროვს კიდევ ხელ გაემარჯვა მაგათ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში, მაგრამ სამწუხაროდ თუ რამე შეცდომა დაუშვა შევარნაძე ქართულ ოსურ კონფლიქტში, სწორედ ის იყო რომ ბოლომდე არ შეუწყო ხელი ჩიბიროვის თქვათ ასე გამარჯვებას და მასში ყოველად მოულოდნელად მიწიდან ამოიზარდა აბსოლუტ უცნობი ადამიანი კოკოიტი. ეს 2001 წელს ხდება ყველაფერი. ასე რომ 9 წლის განმავლობაში თითქმის მოგვარებული კონფლიქტი დედამიწის ზურგზე არავის არ ახსოვს. ეს იყო ჩვენი თქვათ ასე ერთ-ერთი უნიკალური, თუ შეიძლება ასე ითქვას, ქვია ნიმუში მაგალითი მსოფლიოსთვის, როგორ შეიძლება კონფლიქტები მოგვარდეს მაქსიმალურად მოკლე და ეფექტურ, ქვია ეფექტურად. ჩვენ ეს ხელდა გაუშვით. შესაბამისად, ჩვენ დღეს ხელახლა უნდა აღვადგინოთ ეს 2001 წლიდან ბევრი რამე შეიცვალა, მაგრამ 2004 წლამდე კიდე არავინ ცხინვაში კი არ ვინარიცნობდა ამ კოკოვიტის. 2004 წლის ესკალაცია მოკვე ოქრუაშვილისა და სააკაშვილის თქვათ ასე ავანტიურა ცხინვალში, ზაფხულის გაცოთ ალბათ ეს გამოიწვია უკვე ჩვენს კოკოვიტს უკვე გმირად ქცევა და უცე აღმოაჩინეს თურმე პრეზიდენტი გმირიყოლია თურმე მათ. მაშინ შეიქმნა როგორც ესეთი კოკოვიტი რეალური ფიგურა სამხრეთ ოსეთის კონტექსში. ანუ ამ მიმართულებით ბევრი კეთდებოდა, მაშინ რუსეთი იყო დაბმული საერთაშორისო ურთიერთობების, საერთაშორისო სტანდარტების, საერთაშორისო ფორმატებით და იძულებული იყო ყოველთვის ეს იქნებოდა გაერო თუ სკრემო ეუთო ყოველთვის ეღიარებინა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. სამწუხაროდ 2004 წლიდან დაიწყო ის პოლიტიკა, რამაც საბოლოოში მიგვიყვანდა ჩვენ 2008 წლამდე. რა თქმა უნდა, დღეს მძიმე მდგომარეობა ძალიან, მაგრამ გამოუვალი არა ჩვენი მეტოქე არის რუსეთი, რომელიც ასევე მიუღებელი ოსების აფხაზებისათვის. ანუ რუსებზე მათ მზედაფთვარი არ ამოდით ნამდვილად. თუ საქართველო მათთვის არის ნომერ პირველი მტერი, დღესდღეობით ასეა, რუსეთი არ არის ოსების აფხაზებისათვის ნომერ პირველი მეგობარი. რუსეთი არის ნომერ მეორე მტერი. ანუ რუსეთში ხედავენ იმ საფრთხეებს, რაც რეალურად არის, უფრო ჩვენში უფრო მეტ საფრთხეებს ხედავენ. ჩვენ როგორ უნდა მოვახერხოთ ეს ნომერ პირველობა მოვიცილოთ და გავხდეთ აფხაზების ოსებისთვის უფრო სანდო სახელმწიფო, ვიდრე არის პუტინის რუსეთი. დღემდე მათ ქონათ არჩევანი პუტინის რუსეთი და სააკაშვილის საქართველო. და საქართველოზე არათუ ოსები და ფაზები ქართველებიც უარს ამბობდნენ და 1 ოქტომბერს დადასტურა. ანუ ჩვენ სულ სხვა საქართველოს შევთავაზოთ მათ დღეს, ვიდრე იყო სააკაშვილის საქართველო. ეს უკვე დემოკრატიული საქართველო, რისი ნიშნებით კაფეოდ გამოიკოთა არჩევნების შემდეგ, არჩევნების კონტექსში. ანუ ეს მართლა უდიდესი წარმატება, არჩევნების ამ ფორმით ჩატარება, ხელისუფლების ამ ფორმით გადაცემა, ეს სოფლიოს შეტყობინებაა, რომ საქართველო დაადგა ისეთ მყარ, მდგრად დემოკრატიულ განვითარებას, რომ არავის არ აქვს უფლება ხელი შეუშალოს მას ამაში. მთელი დემოკრატიული სამყარო აღიარა ეს უკვე. შესაბამისად, ვერავინ ვეღარ გაბედავს ეჩქვეშ დააყენოს ღირს კი აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი შეუნარჩუნოთ ავტორიტარულ საქართველოს, იმიტომ რომ ავტორიტარიზმი აღარ არის. ამიტომ უდიდესი პერსპექტივები მოიპოვა ქართულმა ხალხმა, კაფიოდ შეცვალა რა ხელისუფლება კონსტიტუციისა და დემოკრატიის გზით. ამ ფონზე ჩვენ ნამდვილად გვაქვს შანსები ხელახლა აღვადგინოთ ურთიერთობა იმ საქართველოსთან, რომელიც მისაღები იქნება აფხაზებისათვის და ოსებისათვის. რა თქმა უნდა, ეს 1-2 დღეში არ მოხდება, მაგრამ ნებისმიერ კონფლიქტი გრძელვადიანია. მე გითხარით, რომ 8 წელიწადში არსებითად ამოიწურა კონფლიქტი სამხრეთ ოსეთში და საჭირო იყო ტექნიკური საკითხების მოგვარება იქ, სადაც 2007-8 წლისათვის უკვე პრაქტიკულად სამხრეთ ოსეთის საკითხი მოგვარებული იქნებოდა ოსი და ქართული ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ შანსები გაუშვით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ საბოლოო შანსები გაუშვით, იმიტომ რომ მათ არავითარი პერსპექტივები არ გააჩნიათ, გარდა იმისა, რომ იყვნენ ან საქართველოსთან, იყვნენ რუსეთთან. ჩვენ უნდა მათ მივცეთ სულ სხვა არჩევანი და ეს არ არის მხოლოდ რეინტეგრაციისა თუ კონფლიქტების მოგვარების თუ რაღაც სამინისტროების ამოცანა პირველში. ეს არის თავი ამოცანა საქართველოს გავაკეთოთ ისეთი მისაღები და მიუზიდველი გავხადოთ საქართველო, რომელიც მისაღები იქნება ქართული ხალხისათვის. თუ ჩვენ ვიქნებით ბედნიერები ჩვენ სამშობლოში და ვიქნებით შვიდად განვითარებულ სახელმწიფოში, მდგრად სახელმწიფოში, დემოკრატიულ სახელმწიფოში, სადაც სასამართლო იქნება სასამართლო, პარლამენტი, პრეზიდენტი, რეალური თვითმმართველობა, დეცენტრალიზაცია, ადამიანის უფლებები, ანუ მთელი პაკეტი, რაც არის დემოკრატიისა, ღრმად წავდა დარწმუნებულიო, რომ ოსების და აფხაზების არ აბსოლუტური უმრავლესობა, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი შემოტიალდება საქართველოსაკენ, იმიტომ რომ მათ სხვა არჩევანი არ აქვთ. ან რუსეთი ვიმეორებ, ან საქართველო. დღეს
osebis da abkhazebis tamamat da amaqadats qi iheben rusul pasportebs anu mati gagebit sva kveqnis pasportebs tu rato shileba sva kveqnis pasporti igos kartuli pasporti tu chven am pasportit mat met usaptkhoebas met ganitarebas meti tu shileba se itkvas mat perspektivebze met sitskhades shevzent vidre Putinis Rusetshi iqopnas, tor Putinis Ruseti sulats ar aris saambulis sakhmtsipo da qualqa kargat itsis mitumetas chdilot Kavkasiashi tskhovroba khalkhema da Abkhazetitsa da samkhet Osetits chdilot Kavkasis politikis natsili khteba da khiar khteba gaqhtari aris Rusetitsa amtom sulats ar aris es territoriebi sauketeso regionshi Rusetitsatvis anu qualaze mzime qualaze upro konfliktor genur territoriebia chdil Kavkasi aris Rusetitsatvis amtom es perspektivebi unda sheuutsalot evropisken mimavali sakartvelos perspektivebi da ami shansebi chven gvaqt tu chu ratkoma unda sakhmtsipo davaqerot pegze Olimpiad, roza sa akashvilma, khmamisa, sochashi olimpiadas, genocidi iko chatarebuli iko Cherkezetshi. Krasne paliana mashens arsebobda. Miukhovet amisa, socham ori khmit moigo kholod upleba rusetebo prostorad, ori khmit moigo upleba sochashi chatarebina zamtris olimpiuri tamashebi. Ase ro, tu genocidi iko, am manamdi rato or gaakhsenda sa akashvils. Rato misa khma, roza იყო ლაპარაკი საქართველოში, რომ გვატემალაში ჩატარდა მაშინ ოლიმპიური კომიტეტის ხდომა და საქართველოზე მე მგონი თუ არ ხდები ბუშმაც კი დაურეკა სააკაშვილს, რათა დაეჯერებინა, რომ საჭირო იყო ხმამი ეცათ სოჩისათვის. ასე რომ გენოციდზე ლაპარაკი მეორე დაწყება ცოტა არ იყოს უხერხული არის, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ მივეცა ორი ხმით მოიგო. ჩვენ რომ ხმარ მიგვეცა და კიდე გვემუშავა, ეხლა როგორ მუშაობთ სოჩის ჩავარდნაზე, ძანიოლი ქნებოდა. სულ ცოტა ორი სამი სახელმწიფო პოვნა შეიძლებოდა, რომელიც მას არ მისცემდა გვატემალაში სოჩის ოლიმპიადას და ამით ოლიმპიადა ჩატარდება სოჩაში. დღეს ეხლა არის ესეთი ოკუპანტების ერაზე დათქმა მის სიტყვა პოსტე დრაკი კულაკამენ იმაშოთ. ცოტა არ იყოს სასაცილოა ქართულ ოცნებას დავუმუნათოთ ისეთ რაღაცებში, რაც რისზეც გაუხსნა თუ შეიძლება ასე თქვას კარები სააკაშვილმა, მის არა უფლება კრასნაი პალიანაზე ჩატარებულიყო ოლიმპიური თამაშები. ეს ერთი ოლიმპიური ქარტია, როცა გულისხმობს, რომ არ შეიძლება ჩატარდეს იქ საჩატარა გენოციდები, ეს არსებობს. მაგრამ გულისხმობს იმ ტერიტორიებს, სადაც გახორცელდა გენოციდები ოლიმპიური ქარტის მიღების შემდეგ. როგორც ეს საერთაშორისო სამართალში, ლოგისტიკის მიზნების სამართალში არა, სამართალს არა კოკოქსევითი ძალა არა აქვს. ანუ ხოლო დღეიდან იქეც შეიძლება იმოძრაო. ჩერქეზეთში ჩემი აზრით მართლა ჩატარდა განხორციელდა გენოციდი, როგორც მე-19 საუკუნეში განხორციელდა გენოციდი თითქმის მთელ დედამიწის ზურგზე. გენოციდი ხორციელდება ავსტრალიაშიც, შტატების ტერიტორიაზე ინდიელთა მიმართ, აფრიკაში ხო საშილებები ტარდებოდა, თუ ისტორია არის კარგად, ბელგიამ რა გააკეთა კონგოში მაგალითად, რო იცოდეთ. ანუ როგორც წესი მე-19 საუკუნეს არავინ არ ეხება. ეს არის საშინელი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ბზიკის ბუდე, რომ ჯობია ხელი არ ჩაყოს შიგნით. ყველგან სასკეთით დაადებ, ყველგან აღმოაჩენ გენოციდს. ამიტომ სოფლიო არ ეხება მე-19 საუკუნის გენოციდს. საიდან იწყება გენოციდების ათვლა? სომეხთა გენოციდით ოსმალეთის იმპერიაში. მანამდე პრაქტიკულად ლაპარაკი არ არის, ანუ ვიდრე არ არის მტკიცებულებები, არ არის დოკუმენტებად დამტკიცებული. სოფლიო დიდმა ნაწილმა აღიარა სომეხთა გენოციდი ოსმალეთის იმპერიაში. ჩვენ საქართველო სამართლიანად და სწორად არ ვაღიარებდით. და მე ერევანში ხშირად ვიწერდა სიარული და სომხები მეკითხებოდა, რატო არ აღიარებთ? და ჩემი პასუხი იყო აბსოლუტურად გამართლებული და სწორი. იმიტომ არ ვაღიარებთ, რომ საქართველო და ირანი არის ორად ორი სახელმწიფო დედამიწის ზურგზე, რომელსაც აქვს საზღვარი როგორც თურქეთთან, ისე სომხეთთან. სხვა ქვეყნები არ არსებობენ ასეთი. შესაბამისად, ჩვენ რომ ვილაპარაკოთ გენოციდზე, რომელიც შეიძლება ალბათ მართლა მოხდა და მე ვთვლი რომ მოხდა როგორც პიროვნება, მაგრამ სახელმწიფო ამაზე რო იზრუნოს, იფიქროს არა, ამით დესტაბილიზაციას გამოიწვევთ რეგიონში. ან თურქეთს გავანაწყენებთ, ან სომხეთს. ამიტომ საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, რეგიონალური ინტერესებიდან გამომდინარე, საქართველოში არ უნდა ხდებოდეს განხილვა სომეხთა გენოციდისა, კეთილ მეზობლური ურთიერთობების შენარჩუნება და ყველა სომეხს ესმოდა. და აბსოლუტურად ამ პასუხით კმაყოფილდებოდი და ერევანშიც ასე დაუტოვარში ყოფილიყო და ეს პასუხი მიუღია. ვიდრე არ დავაყენეთ ჩვენ საკითხი ჩეჩნეთზე, ქვია ჩერქეზების გენოციდზე. მე როკე ამ არგუმენტმა
დაკარგა აზრი. სოფლიოში არავის არ ულაპარაკია არაზროს ჩერქეზს და გენოციდზე. Ჩვენ ამაზე არ ულაპარაკი დავიწყეთ, არამედ ვაღიარეთ კიდევა. ერთადერთი სახელმწიფო ორ დედამიწის ზურგზე, ვინც ჩერქეზს და გენოციდი ვაღიარეთ, დარწმუნებული ვარ, რომ ამ ტიპის რაღაცა მართლა მოხდა იქ. Და გვერდზე გაქვს სომეხთა გენოციდი, დაბას ხმას ადირებ. Ამიტომ ეს აშკარად უკვე გამოიწვია ცოტა იყოს კონფუზი ჩვენს მეზობლებშიც. შესაბამისად მე მიმაჩნია, რომ ეს იყო მცდარი ნაბიჯი და იყო აშკარად გაბრაზებული სახელმწიფოს პოზიცია ომში წაგების შემდეგ რაღაცა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ნუ რაღაცა გაეფუჭებინა, თუ შეიძლება ასე ითქვას რუსებისათვის. იმიტომ რომ ოლიმპიადა მაინც ტარდება, არავის ერთ ყურშიც კი არ შეუშვიათ, რომ მეორე ყურში გამოეშვათ შემდეგ ეს ინფორმაცია, არავის არც კი დაინტერესებულა სინამდვილეში ჩატარდა თუ არა ჩატარდა, განხორციელდა თუ განხორციელდა კასნე პალიანაზე ოლიმპიადა. ჰაერში გამოიკიდა ყველაფერი ეს. და ამიტომ ამ ფონზე ჩვენ ვიყოთ რაღაც ქვია პირველები სოფლიოში, ცოტა არ იყოს ჩემთვის ის არის რა ქვია. გაუგებარია და როცა აშკარად ჩანს რომ საქართველოს ორმაგი სტანდარტი გამოვლინდა. ერთი ხელით მისა უფლება სოჩის ჩატარებული ოლიმპიადა, როცა კონფლიქტი მომხდარი იყო. სოჩის გვერდზე მართლაც აფხაზეთში საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთმა განახორციელა აგრესია და ჩვენ ეს არაერთხელ და ორჯერ გვითქოს მანამდე. მიუხედავად ამისა რომ აფხაზეთის კონფლიქტი ჩავლილი იყო, ჩერქესთა გენოციდი ჩავლილი იყო. მიუხედავად ყველა მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი აკონტროლებდა თავის ქვია საქმიანობით აფხაზეთს, მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც მივეცით სოჩას ოლიმპიადას წვარე შუქი. მე მარტო გადავთქვით. ანუ აშკარა ჩანდა, რომ ორმაგი სტანდარტები იყო და სოფლიო გვითხარ, კარგით, რა ეხლა თქვენ თუ ვერ ჩამოყალიბებულ ხართ, ჩვენი პრობლემა ეს არაა და ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა მივდივარ წინ. ეს არის შეიძლება პასუხი, მე ბაჩნია, რომ საქართველოს პოლიტიკამდე ყო კაფიო, ცხადი, ცალსახა, ისო ჩვენ რუსეთთან არა გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობა. ეს ძალიან ბევრის გარანტია იმისა, რომ ჩვენსა და რუსეთს შორის ვერ აღდგება ისეთი კეთილმეზობლო დამოკიდებულება, რაც ჭირდება ნორმალურ სახელმწიფოებს. და ვიდრე სოხუმში და ვიდრე ცხინვალში არის რუსეთის საელჩოები, მე კატეგორიულად გამორიცხავ და ქართული ოცნების საფუძველზე შექმნილი მთავრობა კატეგორიულად გამორიცხავს რუსეთთან აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობა, ვიდრე არ მოგვარდება, ვიდრე რუსეთი არ გადადგავს ცხად კაფიო შეუქცევად ნაბიჯებს ცხინვალისა და სოხუმის მიმართულებით საქართველოს სასარგებლოდ. ამიტომ დიპლომატიური ურთიერთობის არაღდგენა საკმარისი ბალიშია, თუ შეიძლება ასე ითქვას, რათა დაახლოება არ მოხდეს იმაზე მეტად, ვიდრე ეს შეიძლება საფრთხის მოცველი იყოს. პლუს ამას დსთ ემატება. ჩვენ არავითარ შემთხვევაში კაფეო და ცალსახად ვაცხადებთ, რომ არ მოხდება დსთ-ში გაწევრიანება, დაბრუნება. შესაბამისად, ეს საკმარისი გარანტიები იმისათვის, რათა შევამოწმოთ რუსეთ საქართველოს ურთიერთობები რამდენად შეიძლება, ქვია, დაახლოთ. ეს დაახლოებით ის არის, რომ ქვია, ცოლქმარი გაყრილები რო არიან, ხო? თუ ისინი ერთად ერთ ოთახში არ მოხვდებიან, მათ დაახლოებაზე ლაპარაკი არ შეიძლება იყოს, არა? ამ ტიპის რაღაცა. ანუ საქართველოს და რუსეთ შორის შეიძლება რაღაც ურთიერთობები იყოს. შეიძლება გაკეთოქმარ შორის იყოს ტელეფონით ლაპარაკი იყოს, მაგალითად, ბავშვები ნახონ, მისცენ საშუალებებს, მაგრამ ეს ხო არ იქნება ის ცოლქმარი ურთიერთობა, სუყოფილი ოჯახის, როგორც ოჯახში შევია, ხო? ერთადერთი რაც შეიძლება მათ შერიგება საბოლოო ჯამში შედგეს, თუ ისინი ერთ ოჯახში დაიწყებენ ცხოვრებას ხელახლა, ერთ ჭერქვეში. აი ეს ჭერქვეში ვერ მოხდება ვერ თავ შემთხვევაში, ვიდრე რუსეთს აღიარებული ყავს აფხაზეთი და სამხრეთოსე დამოკიდება. ანუ ნაბიჯები კიდე გამოსათმული. დანარჩენი სხვა კითხვები, საკაშულმა დიპლომატიური ურთიერთობების არ არსებობის ფონზეც მოახერხა რუსებთან საერთონა ეპოვა ლარსის გამშვები პუნქტზე. შვენერია, მე მივესალმე მაშინვე, სწორია. შეიძლება არ იყოს დიპლომატიური ურთიერთობები, მაგრამ მიუხედავად ამისა, ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი საკითხები გადაწყდეს. უფრო უმეტი, ისე რომ არ არსებობდა დიპლომატიური ურთიერთობები, სააკაშვილმა მოახერხა რუსეთთან რუსეთის ვაჭრობის მსოფლიო ორგანიზაციაში გაწევრიანება. ჟენევაში მიდიოდა, ქვია, თუ ციურიში, გონ ჟენევაში, ნუ შვეიცარიაში მიდიოდა მრავალთვიანი მოლაპარაკებები. არ არსებობდა ჩვენ შორის დიპლომატიური ურთიერთობები. ანუ შეიძლება ბევრ საკითხებზე რუსეთთან ურთიერთობა, ისე რომ არ არსებობს დიპლომატიური ურთიერთობა. ამიტომ მე მგონი, რომ ეს ერთი მეორს არ გამორიცხავს. ერთი მხრივ ჩვენ გვექნება ბალიში იმისა, რომ ჩვენ ბოლომდე არ დავახლოვდეთ, ვიდრე კონფლიქტები არ მოგვარდება. მეორე მხრივ, საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება გადავდგო ის ნაბიჯები, რაც საქართველოს მოუტანს სარგებელს. და როგორც
eutos თანათავმჯდომარე მე ირლანდიელმა დიპლომატმა მერფიმ თქვა ამ დოკუმენტს შეიძლება ყველა მხარე მოაწეროს ხელი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ვინც და ვის შორის უნდა გაფორმდეს ეს შეთანხმება ეს ისაკითხია რომელიც ჯობია რომ კითხო სწორედ სერგი კაპანაძეს ის არის ქართული დელეგაციის ხელმძღვანელი მე მართლაც უბრალოდ ვიყავი მე ყველაფერი ვნახე ჩემი თვალით მაგრამ ჩვენ გთხოვეს თანათავმჯდომარეობა და ყველამ რომ ჩვენ იქ დანახული ვინა ჩვენ ოფიციალურ პირები არ ვიყავით მე და ჩვენს გულწრო მე და გიაბოლსკის ერთად ვიყავით რომ ჩვენი პოზიციები არ გაგვემჟღავნებინა ეს პირობა დადებული არ დიდი არაფერი დასამალი არ აქვს მართლაც გეუბნებით გაშღერებული კიდე თქვა მე არ მინდა ჩემი მხრიდან გავაკეთო კომენტარები შენებაზე როცა გთხოვეს რომ ეს კომენტარები აკეთებული არ იყოს ჩემი ოდ არ ვიდარო შორს არ გაკეთე საქართველოს გააკეთა კაფეოდ გამოკვეთილი განცხადება საკაშულის სახელით 2009 წლის წელს სტრასბურგში მან გააკეთა ცალხრივი განცხადება საქართველოს სახელით აიღო რა ვალდებულება არ განახლოს ცეცხლი მაგალითად საქართველოს ტერიტორიაზე მე მგონი რომ ჩვენ გულკები დარწმუნებული ვარ და კაფედი იქნება ნათქვამი რომ ჩვენ აუცილებლად ვიზიარებთ ამ პოზიციას საკაშული ბატონ საკაშული და სხვები ნაციონალური მოძრობიდან ამბობენ რომ ჩვენ შორის არსებობს ფუნდამენტალური განსხვავებები ალბათ არსებობს ასეც არის ნამდვილად მაგრამ ისე საკითხებში როგორც არის ცეცხლის არ განახლება და ვალდებულება საქართველოს მხრიდან ეს არის კაფიოდ თანხმოდრი ვარ. არის რამოდენიმე საკითხი, რასაც ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ განხილვად შიდა ქართულ კონტექსტშიც კი. ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და ეს მემკვიდრეობით ხებულობ და როგორც შევრაცგან აიღო საკაშულო ჩვენც ავიგებთ უკვე საკაშულსაგან. ეს არის ოკუპაციის თემა, შევრაცგან საკუპილ ოკუპირებული ტერიტორიები და უკვე ახლა არის ოკუპირებული და ამიტომ ჩვენთვისაც ეს მნიშვნელოვანია ოკუპირებული ტერიტორიები და ამიტომ არ მოხდება გაუქმება რაღაც ბრალდებოდა მე შეიძლება თქვენ კითხვა ბზათა გაქვთ და ამიტომ წესწრებად უპასუხო რომ ჩვენ არც კი განვიხილოთ არასდროს ოკუპირებული ტერიტორიების კანონის გაუქმებას ან სახელის შესვლას და ტერიტორია ოკუპირებულია ეს მეორე თემა მესამე თემა რომ ჩვენ ერთგულები ვიქნებ ჟენევის ფორმატისა მიხოთ იმისა რომ ჯერ დიდი პროგრესი არა მაგრამ შეიძლება პროგრესი დადგეს მნიშვნელოვანია ჩვენ ერთგულები ვიქნებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიმართ იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ინსტიტუტი რომელიც ეფექტურად მუშაობს საქართველოში დღეს და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები არ მუშაობენ ამ მიმართულები და ჩვენ სწორედ ერთგული ვიქნებით რაც თქვენ უკვე ბრძანეთ ცალხრივად საქართველოს მხრიდან ვალდებულების აღებისა რომ არ განახლდეს საომარი მოქმედებები ეს საკმარისი არის რათა ეს პოზიცია შეჯერებული ეს პოზიცია მუშაობდეს დანარჩენი თუ ვინ მე მხარის მიმართ შეიძლება ხელი მოეწეროს ამაზე ლაპარაკი შეიძლება სადა მე არ მესმის რატო არ შეიძლება რაღაც თემებზე ლაპარაკი შეიძლება ყველაფერზე ლაპარაკი მაგრამ ჩვენ ამაში აღსავს ვერ ხვალ ჩვენ არ ვიქნებით ინიციატორები თუ რამე გასაკეთებელია რათა განიმუხტოს მდგომარეობა დღევანდელი დღისთვის ეს რუსეთმაც უნდა იყოს ვალდებულება როგორ საქართველოს აიღო ცალხრივი ვალდებულება რუსეთმაც უნდა იყოს ვალდებულება ომის არ განახლების შემთხვევაში ამას ჩვენ ქვია თუ შეიძლება ასე თქვას კაფეო და სასახათო ხარს უჭერთ ამ პოზიციას და მიმაჩნია რომ თუ ხელშეკრულებას ხელი უნდა მოეწეროს პირველში ხელშეკრულებას ხელი უნდა მოეწეროს ორ სახელმწიფო შორის ეს არის რუსეთი და საქართველო. ვინაიდან რუსეთი ამის წინააღმდეგია, ამაზე ახლა თქვია, საფლავში ჩაყულას ჩვენ რუსეთთან არ ვაპირებ. უამრავი სხვა საქმეებიცაა, რაც გასაკეთებელია. ჩვენ ვიტყვით, რომ რუსეთმა ხელი უნდა მოაწეროს საქართველოსთან ხელშეკრულებას ომის არ განახლების შესახებ, რუსები თქვიან, რომ ჩვენ ხელს არ მოვაწერთ საქართველოსთან ომის არ განახლების შესახებ და ამით ყოველ წუთში დასრულდება საქმე. ამიტომ ამით არ უნდა შემოიფარგლო და ჩვენ სხვა უამრავი ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რათა იმ ნაბიჯებმა გადაფარონ წუწაობა ვისთან, როდის და რატომ უნდა მოვაწეროთ ხელი რაღაც დოკუმენტზე. კი ბატონო, ოკუპაციის კავშირებით, სულ ჟენევაში ვიყავ და მანამდე ჟურნალისტებმა მკითხეს, კანონი ოკუპაციის შესახებ, ოკუპირებული ტერიტორიის შესახებ არ არის ჩემი თუ შეიძლება ასე თქვას პრიორიტეტი, მასზე მუშაობა. ეს კანონი არსებობს და მე 100 წელი არ გამახსენდებოდა ჟურნალისტებს ვარ შეეხსენებინათ. დასმულიყო კითხვა. ეთქობა, ეს დაწყობა კი არ კარგად ვიცი, მინდა მისო კითხვა, ეს ხო სახელმწიფო ტელევიზიიდან იყოს კითხვა. რაღაცნაირად იმედი ჰქონდათ, რომ უპასუხებდი, რომ ჩვენთვის მიუღებელია კანონი და რაღაც რაღაცები. ამიტომ მათ ისე ნელოდენ პასუხს, რომ რაღაცა ეჩ ქვეშ დავაყენებდი ოკუპაციის როგორც ესეთ კონტექსტს. მე კაფეოდ უთხარი, რომ კანონი ოკუპირებული ტერიტორიის შესახებ დარჩება, როგორც კანონი აუცილებლად, სახელი დარჩება, რომ ოკუპირებული ტერიტორიებია, შეიძლება გადაიხედოს პოზიციები თუ აღმოვაჩენთ, რომ რაღაც პოზიციები ხელს გუშლის მუშაობაში. ნამდვილად არ მაქვს არანაირი სიტყვაზე დღეს მზად ფორმულა, მანდამის ეს პოზიციონ შეიცვალოს თუ ის პოზიციონ შეიცვალოს. მე ვიცი მარტო ერთი რამ, რომ თქვია, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ხშირად საყვედურობდნენ, რომ კანონი ოკუპირებული ტერიტორიის შესახებ ზღუდავს მათ საქმიანობას აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში.
ეს მესმოდა მანამდე ვიდრე ჩვენ მოვიდოთ ხელისუფლებაში. თუ ახლა კიდე გაიმეორებენ ამას, ავიღოთ კანონს, ჩავხედავთ კანონში, თუ მართლა რაღაცა პოზიცია ხელს უშლის მაცაქმიანობას, მე ვთვლი რომ უნდა შეიცვალოს. პოზიციები უნდა გადაიხედოს. გადახედვა არ ნიშნავს შეცვლას. შეიძლება გადაიხედოს და დავრჩე ძველებურად, უძო პოზიციებზე. ასე თუ ისე, ეს არ არის ის პრიორიტეტი, რაზეც დღედაღამე ვფიქრობ, რომ ახლა როგორ შევცვალო მე კანონის პოზიციები ოკუპირებულ ტერიტორიებში. ნამდვილად არ არის ეს პრიორიტეტული საკითხი ჩემთვის. Mă lupăt cu el.